ჩვენი პრაქტიკიდან და საქმიანობიდან გამომდინარე, შრომითი უფლებები ირღვევა კერძო სექტორში და დარღვევების ძირითადი, ასე ვთქვათ, ნუსხა მოდის წინა სახელშეკრულება ურთიერთობებში, მათ შორის შეიძლება იყოს სამსახურში, ასე ვთქვათ, სამუშაო პროცესში, ზეგანაკვეთური შრომა, ასე ვთქვათ, დასვენების დღეები და მთელი, ესე ვთქვათ, პროცესი, მთელი სამუშაო პროცესი არის რაღაცნაირად არათანმიმდევრული და არაერთგვაროვანი მიუხედავად იმისა, რომ კერძო სექტორში შრომის კოდექსი ერთი და იგივე დებულებებს და ერთი და იგივე ვალდებულებებს სთავაზობს ყველა დამსაქმებელს. მიუხედავად ამისა არის განსხვავებები და პრობლემები, ესე ვთქვათ. კი ბატონო, როგორია შრომით უფლებებში გენდერული თანასწორობა? აი ამასთან დაკავშირებითაც რომ გავამახვილოთ. დიახ, გენდერული თანასწორობა ისევე როგორც ყველა ასპექტში საქართველოში ძალიან დიდ გამოწვევად რჩება და მათ შორის გამოწვევა არის შრომით უფლებებში, რაც უპირველეს ყოვლისა გამოიხატება, ასე ვთქვათ, თანაბარი შრომითი უფლებების ხელმისაწვდომობასთან, უფრო სწორად და უფრო კერძოდ რომ ვთქვათ, ეს არის ერთი და იგივე დასაქმების პოლიტიკა და ერთი და იგივე დასაქმების პირობები. მაგალითად, ისევ და ისევ კვამინდებურად პრობლემაა განსხვავებული ხელფასი ქალისათვის და კაცისათვის, განსხვავებული პირობები, მათ შორის ეს შეიძლება იყოს დაწინაურების თვალსაზრისით, სასწავლო მივლინებები, ტრენინგები და ასე ვთქვათ, ის კარიერული კიბე და საფეხურები, რაც ყველასთვის ხელმისაწვდომი თანაბრად უნდა იყოს. ისევ და ისევ გამოწვევა არის, რომ ამ კაცებისთვის არის მეტად, ასე ვთქვათ, ადვილი და მეტად მარტივი ამ ყველაფრის გავლა და ქალი ყოველთვის, ასე ვთქვათ, პოზიტიურ ჭრილში შეიძლება გადავიტანოთ, მაგრამ მაინც ხდება ხოლმე განსხვავებები, მით უმეტეს თუ ქალი არის, ასე ვთქვათ, ქორწინებაში, ან არ აქვს მას მნიშვნელობა, თუ მას ყავს მცირეწლოვანი შვილი, კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, ბარიერები ხდება მას სამსახურში, რომელიც დაკავშირებულია, ასე ვთქვათ, მის დედობასთან, დედობის უფლებასთან და რაღაცნაირად პირდაპირ ცხადია ამას არავინ არ ამბობს და ეს რაღაცნაირად უკვე გადალახა კერძო სექტორმაც და საჯარო სექტორმაც შეიძლება ითქვას, მაგრამ მაინც იგულისხმება რაღაცნაირად ფარდის უკან ქალი, რომელსაც ყავს 3 წლამდე ასაკი შვილი, მაინც არასასურველად დასაქმებულ პირად მიიჩნევა, იმიტომ რომ უფრო მეტად გაცდენ სამსახურს, შესაძლებელი ესეთი აღქმა იყოს, იმიტომ რომ ბავშვს განსაკუთრებული საჭიროებები აქვს, დამატებითი შესვენების უფლება შეიძლება გამოიყენოს და აუცილებლად უნდა გამოიყენოს, იმიტომ რომ ჩვენ მაგას ვეუბნებით და ხმას ვაწვდით ყველა ქალს, რომ მას აქვს ეს უფლებები, დამატებითი გარანტიები შრომითი, რომ გამოიყენოს, სანამ მას ყავს 3 წლამდე ასაკი შვილი. რაც რა თქმა უნდა კერძო სექტორში დამსაქმებელს არ მეწონს, იმიტომ რომ ბიზნესია. აი დედობის დროს ისაუბრეთ თქვენ შრომით უფლებებზე, რაც შეეხება ორსულების შრომით უფლებებს. აი ამ შემთხვევაში რა მთავარ გამოწვევებს ვაწყდებით ხოლმე? ორსულების შემთხვევაში მთავარი გამოწვევა ისევ და ისევ არის დეკრეტული შვებულების სრულად გამოყენების პრობლემა. დეკრეტული შვებულება ცალსახად გაწერილი გვაქვს კანონმდებლობაში, რამდენი უნდა იყოს და ეს მე მგონი უკვე სადაო არ არის, ყველასათვის ძალიან ცხადია და ყველა კერძო სექტორის წარმომადგენელმა იცის, მაგრამ მაინც არ ხდება იმ რაოდენობით 6 თვის ვადაში, მაინც უხდება ხოლმე დედას, ახალ ნამშობიარებ ქალს სამსახურში დაბრუნება იმის გამო, რომ სამსახურის პოლიტიკა ესეთია, შინაგანა წესი აქვთ ესეთი და ან კიდევ უფრო მნიშვნელოვანი, სამსახური ვერ ახერხებს ჩანაცვლებას სხვა თანამშრომლით, ანუ დეკრეტში რო გავუშვას ერთი თანამშრომელი და ჩაანაცვლოს სხვა თანამშრომელი. ან ეს მაინც დაურეგულირებელია, იმიტომ რომ დასაქმებული კომპანიების მთავარი არგუმენტი გახლავთ ის, რომ ეს არის კიდევ დამატებითი ხარჯი მათთვის, იმიტომ რომ დეკრეტში გაშვებული თანამშრომლისთვის ანაზღაურება გასაცემი და ეს ცხადია ვერ დაუკავდება ეს ხელფასი და კიდევ შემცვლელი თანამშრომლისთვის ადეკვატური ხელფასია გადასახდელი, ხო? ანუ დიდ ტვირთად აწევს, ასე ვთქვათ, კერძო სექტორს ეს საკითხი და დღემდე დაურეგულირებელია, შემიძლია გითხრათ პრაქტიკაში. იმიტომ რომ ზოგი მე შემხედრია ქალები, რომლებიც 2 თვე ყოფილან დეკრეტულ შვებულებაში, ზოგი 4 და ძალიან იშვიათად, როდესაც ისინი სრულად 6 თვის განმავლობაში იყენებენ დეკრეტულ შვებულებას. ნუ საუბარი არ არის ცხადია საჯარო სექტორზე, იმიტომ რომ საჯაროში მეტი გარანტიებია ამ თვალსაზრისით და პასუხისმგებლობის საკითხით სხვაგვარად დგას.
და ჩვენი საუბრის ბოლოს მინდა გითხოთ ქალბატონო ანა, რა ქმედითი ნაბიჯები უნდა გადაიდგა სამსაკითხის, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად აღმოსაფხრელად, აი საკანონმდებლო დონეზე რა ცვლილებები უნდა შემუშავდეს? დიახ, ნუ პირველ რიგში ჩვენ სულ საუბრობთ, რომ რაღაცა ცნობიერების კამპანიებია საჭირო, საუბრობთ იმაზე, რომ ბევრ ქალს არა მარტო ასე ვთქვათ დედაქალაქში და თბილისში, არამედ ყველას მივაწვდინოთ ხმა თავიანთ უფლებებთან დაკავშირებით რეგიონშიც, სოფლებშიც, იმიტომ რომ ეს გამოწვევები ყველგან დგას. ადამიანები ასე თუ ისე მაინც დასაქმებულები არიან, ეს იქნება თვით დასაქმებული, თუ კერძო სექტორში დასაქმებული, დასაქმება ყველა სჭირდება. დაბალანაზღაურება სამსახურში იქნება ეს თუ მაღალანაზღაურება სამსახურში მნიშვნელობა არ აქვს. შრომითი უფლებები ქალებისთვის ირღვევა ყველა დონეზე. ოღონდ რა თქმა უნდა დარღვევა არის ფარდობითი ხასიათის, ხო? მთავარი მე მიმაჩნია როგორც პრაქტიკოსი იურისტი, მთავარი არის ის, რომ რაღაცნაირად სახელმწიფო პოლიტიკა გაიწეროს ამ თვალსაზრისით, რომ იყოს უფრო სენსიტიური და უფრო გვერდში მდგომი ქალისთვის, მშობლისთვის და დასაქმებული ადამიანისთვის და როდესაც მშობლს და ქალს აქვს ის გამოწვევა, არ აქვს მნიშვნელობა ეს ქალი იქნება თუ კაცი, მშობლს გამოწვევა შვილის მიმართ ორივე სქეს შეიძლება გააჩნდეს, რომ უფრო მეტი ხელშეწყობის პოლიტიკა ქონდეს კომპანიას და არ იყოს რაღაცნაირად სულ ცუდ სიტუაციაში მშობელი, რომ რაღაცა შვილთან საჭიროებები დაუდგება, ხო? უფრო მეტი დაცულობა, უფრო მეტი სოციალური გარანტია უნდა შესთავაზოს სახელმწიფო დონეზე და სახელმწიფო პოლიტიკა უნდა იყოს ესეთი, რომ კერძო სექტორს ქონდეს, ასე ვთქვათ, დახმარების, ასე ვთქვათ, მხარდაჭერის საფუძვლები თვითონ სახელმწიფოსგან, რომ შესაბამისად კერძო სექტორმა შეძლოს უფრო თამამად ის ბიზნეს ნაბიჯების გადადგმა, რასაც ეხა დღეს ყველანაირ შეხვედრაზე, ყველანაირ ასე ვთქვათ სამუშაო ჯგუფში ისინი იშველიებენ როგორც მყარ არგუმენტად, იმიტომ რომ ეს ყველაფერი გამოწვევაა ეკონომიკისთვის და მათი ასე ვთქვათ იმ ბიზნესისთვის, რასაც აწარმოებენ.